არ ჩაუარო გვერდით მეგობარო, ასეთი უბედურება ჯერ არ გინახავს. ერთი გაჭირვებული სოცხლად მარტო დატოვება მეორესთვის დაუყოვნებელი სიკვდილია. მამუკა ცოცხალ გვამს გავს. 25 წელია უძრავა წევს საწოლში, თითქოს გუბოში. 83 წლის დედიშვილი. საბრალო მამაკაც ფეხის თითები დაულბა, ჭრილობები დაუჩირქდა და სისხლისდის. თუ დედას რამე დაემართება, მას წყლის მიმწოდებელიც კი არ ეყოლება. მისი სიცოცხლის გადარჩენის ერთადერთი შანსი სასწრაფო ამპუტაციაა, სანამ განგრენა არ გავრცელებულა. თუ ინფექცია ზემოთ აიწევს, მამუკა საკუთარ საწოლში მოხვდება. ნელა, ტანჯვით, დრო თითქმის აღარ დარჩა. 83 წლის მოხუცი დედა ძალას არ იშურებს, უვლის შვილს, მაგრამ ძალა აღარ ყოფნის უკვე და დამხმარეც არავინაა. ერთი შვილი ეპილეფსიით გარდაიცვალა, მეორე გულის შეტევით. ქმარმა კი ვერ გაუძლო ამ ტანჯვას, მისი გული გაჩერდა. საბრალოები ცხოვრობენ საშინელ სიღატაკეში. ბებიანანი ხელით რეცხავს ტანსაცმელსა და თეთრეულს, რადგან სახლში სარეცხი მანქანა არ აქვთ. წარმოიდგინეთ, მხოლოდ როგორი ტანჯვაა ეს მოხუცი ქალისთვის. მეგობრებო, უფარი გვაძლევს შესაძლებლობას დავეხმაროთ მოხუც დედას, რომელმაც მთელი ცხოვრება ძიმე დავადმყოფ შვილს მიუძღვნა. ზურგს ნუ შევაქცევთ, დაეხმარეთ ახლავე. მამუკას სიცოცხლე თქვენს ხელშია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.